გაბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად დიდი დიღბის წმინდა 100.000 მოწამის ტაძრის მღვდელი ირაკლი დუმბაძე გვეწვია სტუდიაში და გულსაც ხარ. თქვა დაგულისო დილო მშვიდობის. დილო მშვიდობის, ჩვენ გვაქვს საუბარი, უნდა ვისაუბროთ უფრო სწორად, როგორი უნდა იყოს მორწმუნე ადამიანის ამ შემთხვევაში მართლმადიდებლების დამოკიდებულება სხვა კონფესიების წარმომადგენლებთან. მამა, ჩვენ ცოტა შორიდან დავიწყოთ, აი ჩვენ ვამბობთ ხოლმე, რომ მართლმადიდებლობა არის ქადაგებს ტოლერანტობას, ანუ შემწყნარებლობას. აი რას ნიშნავს ეს და რამდენად გამოგვდის, რამდენად ვახორციელებთ ამ? ხო, ძალზე საინტერესო თემა არის, იმიტომ რომ ხშირად გვიწევს ხოლმე ჩვენ ქართულებს განსაკუთრებულად შეხება ხო სხვა რელიგიის აღსარებელ ადამიანებთან. შეიძლება ზოგიერთი ოჯახის წევრიც იყოს, მაგალითად ჩემს შემთხვევაში ყავს ნათესავი, რომლებიც არ არის ყველანი მართლმადიდებელი, ღვთისმადლით კი არიან ამ გზაზე, რომ დროთა განმავლობაში დარწმუნებული ყველა მოიქცევა, მაგრამ ჯერჯერობით არ არიან. ანუ ჩვენ ქართველებს განსაკუთრებულად გვიწევს ხოლმე შეხება აი უცხო აღსარებლობის ადამიანებთან და ბუნებრივად იბადება კითხვა, ხა რა ურთიერთობა უნდა ქონდეს, როგორი ურთიერთობა უნდა ქონდეს ჩვენ მათთან. სათოთ როცა ურთიერთობაზე მიდგება საქმე, ურთიერთობის რამდენიმე ფორმა შეიძლება ჩამოვაყალიბოს ხო ადამიანმა, თქვა, აი რა როგორი ურთიერთობა გადის, არის შეიძლება წმინდა ადამიანური ურთიერთობა, რომ თქვა შეიძლება ადამიანი უცხო აღსარებლობის იყოს, მაგრამ შეიძლება მასთან მეგობრული დამოკიდებულება ჰქონდეს, თქვა შეიძლება როგორ მიუდგეს საკითხს, აი როგორ შენ ქრისტიანისა თქვა სხვა აღსარებლთან და თქვა თუ საქმე შეიძლება რიტუალის აღსრულებასთან თქვა ერთობლივ ლოცვას, აი ამ შემთხვევაში როგორი ურთიერთობა ჰქონდა ქონდეს, თქვა რას რის საშუალებას გაძლევს, ის უფლებას გაძლევს იგივე ქორწინების საკითხი თუ დათო და გარდა ამისა არსებობს კიდევ თქვა ეკლესიის დამოკიდებულება ზოგადად ეკლესიისა სხვა აღსარებლობასთან. აი თუ სამივე აი ამ ურთიერთობის სამი ფორმას განვიხილავთ ხო ეკლესია სხვადასხვანაირად უდგება ყველა ამ საკითხს. ახლა ადამიანურ ურთიერთობებს არავინ არ კრძალავს და პირიქით თუ სახარებას წავიკითხავ ჩვენ და მოწყალე სამარიტელის იგავს გადავალვით ხო მიქს საოცარი ფაქტი არის რომ დაწყვილებული ადამიანი რომელმაც ავაზაკება დაწყლეს, იქ რა თქმა უნდა სიმბოლურად სხვა განმარტებითი სხვა განმარტებით სხვა რამე იგულისხმება, მაგრამ ესეთი რამ არის რომ დაწყვილებული ადამიანი რომელიც ავაზაკება დაწყლეს დააგდეს, მღვდელმა იხილა, ლევიტელმა იხილა, თავის თანაფრთ ჩაუარეს და ვიღა უცხო უცხოტომელი სამარიტელი რომელიც უცხო აღსარებლობის იყო ასე ვთქვა, მან შეიწყალა ეს ადამიანი და შეუხედა თავად მაცხოვრის სხვამს შემდგომში კითხვას, ამ სამთაგანიო მოყვასი შე რომელი გონიესო, რომელმაცო აი ამ სამივე რომელიც აი ამ რომელმაც ამ ადამიანებს ამ დაწყვილებულ ადამიანს ჩაუვარდა და თავად პასუხოს ეს ჭაბუკირო რომელმაც წყალობა გამოიჩინა მის მიმართ ხო, შენც ესე გააკეთეო მაცხოვარი ეუბნება, ანუ ადამიანური თვალსაზრისით ხო წინაღობა იმისა თქვა რომ ის უცხო აღსარებლობის ადამიანი არის და თქვა შენს სარწმუნოებას არ ეთანხმება, ამაში ღმერთი ამაში ღმერთი არ ირმა პირიქით თუ დავავლეთ ჩვენ თვალს, აი ჩვენი ეკლესიის ისტორიას, აი თქო ჩვენი წმინდანების ისტორიას, ხო? უამრავ ფაქტს ამოვიკითხავთ იქიდან, რომ თქო ჩვენ ბუმბერა წმინდა მამებს მეგობრები ყოლია, თქო წარმართი, თქო არა მართმადიდებელი აღსარებლობის ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი ამ ხრიმა ის ბასილი დიდი არის, რომელსაც მეგობარი ყავდა ექიმი ებრაელი და ამ მეგობარმა ექიმმა ბასილი დიდის დაუსვა დიაგნოზი, რომ რამდენიმე დღეში ის გარდაიცვლებოდა და ბასილი დიდმა უთხრა, რომ თუ მე აი ამ დღეს არ გარდაიცვლები, შენ რას გააკეთებ და ჩვენ ისემდენდა დიდი სასწაული იქნება, რომ მე შენ სარწმუნებაზე მოვინახები და მართლაც იმ დათმულ დღეს ბასილი დიდი რომელიც ჩავარდილი იყო გვკნებოდა დგას და ლიტურგიას ატარებს და მეგობრისთვის მართლა ძალიან დიდი სასწაული იყო, შთაბეჭდავი სასწაული იყო, შემდგომში ის მართლმადიდებელი გახდება. ჩვენი აი თქვა ჩვენი კოლალი ყმების წამება რო გავიხსენოთ ხო ეს პატარა ჭაბუკები რომლებიც შემდგომში ქრისტიანებად მოინათლნენ, ეს ცხრანი იყვნენ როგორც ვთქვით მათი რიცხვი, პატ ქრისტიანად ბავშვებთან ერთად ერთობოდნენ და ამის გამო დასაჯეს და შემდგომში თქვა მათაც გამოთქვეს სურვილი რომ ის მათაც ნათელიყო, ანუ ადამიანური ურთიერთობას პირიქით ეკლესია გაძევს ამის საშუალებას, იქნება შენი სარწმუნოების შევხედვარი თვითონაც გამოთქვა სურვილი რომ ქრისტიანი გახდეს, ხო იოანე ქრისტიანის საოცარი სიტყვები არის რომ ჩვენ რო ჭეშმარიტი ქრისტიანები ვიყოთ, ჩვენ გარშემო წარმართები არ იქნებოდნენ, ანუ ჩვენ მაგალითის მიმცემები ვართ სხვა ადამიანებისათვის. ეს რაც შეეხება ადამიანურ ურთიერთობებს, არსებობს ახლა, როდესაც ეკლესია ეკლესიას თქვა ეკლესიის წარმომადგენელს თქვა დიდ მამას კითხავს დაუსვანელ რომ თქვა ესა და ეს ადამიანი თუ ცხონდება თუ არ ცხონდება, საოცარი ესეთი გამოკვეთილი პასუხი არსებობს რომ მე არ ვიცი ეს კონკრეტული ადამიანი ცხონდება თქვა უცხო აღსარებლობის, მაგრამ მე ვიცი რომ
ეს გზა, ამ გზას არ მიყოს ადამიანი ცხონებამდე. Ანუ აღსარებლობის შეფასებაში ადამიანი მამები უკან არიხევდნენ ხოლმე. აი მაგის ძალიან კარგი თვალსაჩინო ამ მაგალითის გამომაჩინებელი არის გერბი თაწმინდელის ცხოვრება ჩვენი დიდი წმინდა ბუმბერაზი მამის, რომელსაც ერთხელ მოუწია ყოფნა ბიზანტიის იმპერატორის კარზე და ბიზანტიის იმპერატორი, რომელიც ამ შემთხვევაში იყო სამხედრო, უფრო სამხედრო ადამიანი, ვიდრე თქვა რელიგიურ ცნობიერებაში გაცნობიერებული ადამიანი, კითხვას უსვამს, რომ ეს თუ რა თქვა თან იმ მომენტში ლათინები, რომლებაც რამდენიმე ხნის წინ, რაღაც 10 წელი იყო განხეთქილები და რაც ეს შეხვედრა მოხდა, ამ დიდი განხეთქილები და 1054 წელს მომხდარი განხეთქილები და ლათინები ყავს თუ რა და ყავს გრიგორიანული აღსარებლობის, ანუ მონოფიზიტი აღსარებლობის ადამიანები და აი ამ იმპერატორმა კითხვა დაუსვა ვასილი ამ გიორგი თაწმინდელს, რომ მე სამხედრო წყობაში უფრო გათვისნობიერებული ადამიანი ვარ და მაინტერესებს რა განსხვავება არის ჩვენს და ლათინებს შორის. და გიორგი თაწმინდელი ეუბნება, რომ იმ პერიოდში ისე მოხდა ისე, რომ მიზეზი განხეთქილებისა იყო უფრო მეორეხარისხოვანი, ვიდრე პირველხარისხოვანი, ანუ მეორეხარისხოვან საგნებს უფრო მეტ ყურადღებას აქცევდნენ. ეს იყო თქვა ფხმიადით წირვა. ლათინები ხმიადით წირავენ მაგალითად. ეს იყო რა თქმა უნდა რაღაც სხვადასხვა საკითხები, მოკლედ ასე რომ არ დაწვრილმანდით და ყველაზე მთავარ საკითხი, რაც იყო თქვა და ეს სულიწმიდის მამისაგან და ძისაგან გამომავლობის საკითხი, ამას უფრო ნაკლებად ყურადღებას აქცევდნენ და გიორგი თაწმინდელი პასუხობს საოცარ კი პასუხს, რომ ჩვენ შორისო განსხვავება, განყოფილება არაფერი არ არის, მთავარი სარწმუნობა მართალი იყოს. ანუ წესჩვეულებით მხარეებს ყურადღებას არ მიუაქცევთ, მთავარია სარწმუნობა, ანუ დოგმატური სწავლება იყოს სწორად, ჩამოყალიბდეს სწორად ქონდეთ მიღებული მათ. ანუ ეს სწავლებაში სწორი დაიცვათ. და როდესაც შემდგომში აი ეს იმპერატორი ეკითხება, რომ აი ამ მონოფიზიტურ სარწმუნებაზე რას გვეტყვით, აი გიორგი თაწმინდელი სახაც საოცარი არის, რომ ბოროტ სარწმუნებაზე სარწმუნების სახელიც მოიქნება. ანუ იმდენ დამახინჯებული არის მონოფიზიტობაში, ზოგადად ქრისტიანობის, ქრისტიანული აღსარებლობა, რომ ბოროტ სარწმუნებაზე სახელიც მოიქნება ქრისტიანობის. ანუ ამ ახლა ესეც ხო ხა დღევანდელ სიტუაციაში თქვა, რომ ვიღაცას ესე თქვა, ალბათ იტყოდნენ, რომ აი ეს არა ტოლერანტი ადამიანი არ, მაგრამ აქ ლაპარაკი არის აღსარებლობაზე, როცა მიდგა საკითხი, თორე ადამიანური ურთიერთობები შეიძლება ძალიან თბილი და სიყვარული გამოიხატა გიორგი თაწმინდელს ყველა მათგანისათვის, ხო? ანუ ეს რაც შეეხება ეკლესიის დამოკიდებულებას, ზოგადად აღსარებლობასთან, ანუ კონკრეტულად ადამიანს ეკლესია იწყნერვის და უყვარს და პატივს სცემს იმ საზღვრებში, რომ თქვა მან რაღაცა ჩემი რელიგიური გზდობა არ შელახოს, მაგრამ როცა შედგება თქვა და შეფასებაში თქვა მე მეკითხებია თქვა, რომ აბა ეს რას ფიქრობ შე, ხო? აი თქვა და ამ სარწმუნებაზე, ხო? მე ვალდებული ვარ წარმოვაჩინო ის რაც რასაც ჩემი ეკლესია ფიქრობს სხვადასხვა თუნდაც აი ამ აღსარებლობის აღსარებლობაზე. დიახ, ნუ გავუკეთებ სხვას იმას, რაც არ გინდა რომ შენ გაგიკეთონ, ხო? ეს თქვენ ძანეთ რომ სხვა არ უნდა შელახოს ჩემი რელიგიური გზნობები, მაგრამ მეც პატივი უნდა ვცე სხვის რელიგიურ ცნობებს და მის აღსარებლობას. თუმცა ბოლო დროს ყველას გაახსენდება ალბათ, რასაც ვიტყვი, ახლა არ დავაკონკრეტებ, მაგრამ იყო ფაქტები ჩვენს ცხოვრებაში, როდესაც შეილახა სხვადასხვა რელიგიის წარმომადგენლების უფლებები. აი ამაზე რა სიტყვით? ჩვენი მხრიდან თუ კი ჩვენ ვხადაგებთ სიყვარულს, ტოლერანტობას, იყო თუ არა, ვთქვათ, აი ანუ რაღაცა ზღვარს გადავიდა თუ არა საზოგადოების გარკვეული ნაწილი, მაშინ როდესაც არსებობს პრეტენზია იმისა, რომ არის მართმადიდებელი. ეხლა ვიცი, როგორ არის ცალკეული ადამიანების, თქვა რა, რაღაცა სწორედ ამიტომ ჩვენ ცალკეულ ხო კი, მაგრამ უნდა შევახსოვროთ. ეხლა ამაზე ჩვენმა უწმინდესმა საოცარი პასუხი გასცა, რომ ეს არ იყო ქრისტიანის დამოკიდებულება პირიქით. აგრესიის ენა არ არის ეკლესიისა და ქრისტეს ენა არ არის, ხო? და ქრისტიანობა ზოგადად ნიშნავს, რომ შენი შინაგანი დამოკიდებულებით უნდა იმსგავსებოდეს სხვა ადამიანებთან, უნდა იმსგავსებოდეს თავად ქრისტეს. როგორც თქვა, ქრისტე იქნებოდა, თქვა, ქრისტე იქნებოდა სხვა ადამიანთან. აი მაგალითად ერთადერთი სახარებაში არის ერთად რამდენიმე შემთხვევა, როდესაც მაცხოვარმა ხმა აღიმაღლა, ასე ვთქვათ, და
თქვათ, თუკი სხვა შემთხვევაში მაცხოვარი ხო თავს ხრიდა შეურაცხყოფაზე, თუკი ვიღაცა მის მოკლას მის მოკლას დააპირებდა და ის განერიდებოდა აი ამ თქვათ შემთხვევას, ხო? Იყო ორადორის შემთხვევა, როდესაც ცნობილი ფაქტია, როდესაც ტაძარში შევიდა მაცხოვარი და იქ ასე თქვათ იმრისხანა, კეთილი მრისხანებით, ხო? აქ ამ შემთხვევაში რა იყო, როდესაც პიროვნულად მასზე მიდგა თქვათ მის მას აყენებდა შეურაცხყოფას მაცხოვარი იქ თავი დახარა, მაგრამ როდესაც აი მამის სახლი მამის სახლ შეურაცხყოფა ადგებოდა, ხო? იქ მაცხოვარი ხმამაღალი ხმა ამოიღო. Ანუ ასე თქვათ რომ ეს როდესაც თქვათ შენს გრძნობას აი თქვათ შეურაცხყოფა პირველად მე მადგება რაღაცა პრობლემა, მე ვალდებული ვარო თავი დავხარო, მაგრამ როდესაც ახლა თქვათ ზოგადად ჩემს ეკლესიას აყენებს ვიღაცა შეურაცხყოფა, მე ვალდებული ვარ, ხმა მოიღო და აქედან გამოდინარე რაც თქვათ სხვაში სხვისგან არ მოგეწოდება, ხო? შენ თქვათ რომ სხვა შენ გაგიკეთოს, სხვასაც ის არ უნდა გაუკეთო და ჩვენ ვიცით საოცხარო მოხდა ეს ჩვენს რეალობაში, ან თუნდაც აი ამ დღევანდელ რეალობაში ფაქტები რომლებიც არასწორი იყო, რა თქმა უნდა, ეკლესიამ ამაზე თამას თავის სახელი დაარქვა. ეს არ არის ეკლესიის ქრისტეს ეკლესიის პოზიცია, რა თქმა უნდა. ეს არ არის მოწონებული. მაგრამ ამ აქვე არ შეიძლება არ ვთქვათ რომ ეს არის ცალკეული ფაქტები, თუმცა ჩვენ ქვეყანაში მრავალი მწამსის ადამიანი ცხოვრობს და ჩვენ ამ საუკუნეების განმავლობაში ცხოვრობთ მეგობრულად და ალბათ ყოველას გვეყოლება. დღევანდელ სიტუაციაში რა განმოიტოვეთ, ეხლა იცით როგორ არის, აი დავით აღმაშენებზე ვლაპარაკოთ, რომ ძალიან შემწარებელი მეფე იყო და პირიქით აი თქვათ სხვა აღსარებლობის ადამიანებს რაღაც თქვათ გადასახაც შეღავაც უწესებდა და გადასახაც უსუბუქებდა, ხო? ანუ საშუალებას აძლევდა რომ თქვათ თავიანთ რელიგიური გრძნობა გამოეხატათ, მაგრამ საშუალება როგორც კი საშუალება მიეცემოდა, თქვათ ის ეკამათებოდა, თქვათ რომ აი ეს აღსარებლობა არ არის სწორი. საოცარი არისო ჩვენს ისტორიაშიც აი დღესაც რო ეს ფაქტი რო ვიღაცამ გააკეთო შეიძლება ეკლესია ჩაქოლო და ამის გამო აი ქართლის ცხოვრებაში არის საოცარი ფაქტი რომ ზაქარია მხარგძელი საქართველოსთვის თავდადებული ადამიანი რომელიც უამრავ ბრძოლაში მიიღო მონაწილეობა ზაქარია მხარგძელი იყო აღსარებლობით მონოფიზიტი და მოხდა ისე რომ ერთხელ ის შევიდა ტაძარში რომ ტაძარში პატრიარქი აღავლენდა წირვას და თქვა რომ ზიარება მიიღო იქიდან, ან მოინდომა ზიარება და პატრიარქმა არ აზიარა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მონოფიზიტი იყო და გაბრაზებული წავიდა ეს ზაქარია და უთხრა რომ მე გაუცნობიერებული ადამიანი არა ვარო, კარგად გაცნობიერებულია საკითხებში, წავალ და ჩემს ჯულის მოწროს მოვიყვანო და იკამათეს მოკეთ ქართველებს და ამ მონოფიზიტებას და საბოლოო ჯამში ისე მოხდა რომ როგორ არის ძნელია დარწმუნება ადამიანი როგორც თავის სიმცხეში არის თავდაჯერებული ძალიან რთული არის მისი აი ამ გზაზე მოქცევა და შესთავაზა აი პატრიარქმა რა ვინაიდან მოხდა ისე რომ ვერ დაარწმუნე შესთავაზა ეს ერთი რამ რო მოდი წიროთ და ჩვენი ნაწილავი პური აი თქვა რომელ პურზეც ჩვენ რომელ პურზეც შემდგომში ქრისტეს ხორცად გარდაიქცევა ხო არ და ყველაზე მადმოსილად სწორედ ეს ყველაზე მეტად აი სარწმუნოების აღსარებლობა სწორედ აი მადმოსილ საიდუმლოებაზე მოქმედებს ხო იმიტომ რომ ჩვენ როცა წირავთ ხოლმე საერთო ცხოვეს ყოველთვის იქ ვაღიარებთ რომ მანამდე წავს წავუზღვალოთ რომ ჩვენ მართმადიდებელი სარწმუნოებით წირავთ ჩვენ ღმერთს აი ამ საერთო ცხოვეს და მოხდა ისე რომ როდესაც ეს ნაწილავი პური შემდგომში ძაღლს დაუდეს, ძაღლებს დაუდეს. ესე შესთავაზა პატრიარქმა. წიროთ ორივე და შემდგომში ეს ნაწილავი პური ძაღლებს დაუდოთო. მართმადიდებელს ნაწილავზე რომ მივიდაოთ, ის ვიღაცამ თავში ჩაარტყა, ძაღლს უკან გაიქცაო და ამ მონოფიზიტების ნაწილავი პური შეჭამა, ხო? ანუ მე ხა ეს ფაქტი რომ თქვა ზაქარია მივიდა და აი ეს გამო აქედა ასე თქვა გამოაბუნძულა ეს ცუდი ჟარგი ისე რომ თქვა, ხო? ეს ვიღაცისთვის მისი რელიგიური გზნობის შემოღალვა იქნებოდა, მაგრამ მე ხო ლაპარაკობ რა აი სწორედ აი ეს უნდა გავაცნობი გავასხავოთ რომ ზაქარიას დაკავებული ქონდა ძალიან დიდი და კარგი თანამდებობა საქართველოს სამეფო კარზე, ეკლესიას მას როგორც პატივსა და როგორც აი ხედავთავარს, მაგრამ ხედავ ძღვალს, მაგრამ როგორც როცა კი საქმე მიდგა იმაზე რომ აბა
და მომეცი თქვენი სიწმიდე, ხო, აქ ეკლესია, ეკლესიამ ეს არ დათმო, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ეკლესია შეუვალია, რომ თავის სიწმიდეს ეს უცხო აღსარებულს არ გადასცემს. ოკულტიზმთან დამოკიდებულებაზეც ვისაუბროთ, იმიტომ მომრავლდა, ხო, აი შეიძლება, აი პრინციპში ყველა დროს იყო ალბათ რაღაცა დაინტერესება, გატაცება, ნუ გულისხმობ თქვათ ჰოროსკოპს, რომელიც ეს პოპულარულია, იგივე თეთრი და შავი მაგია მკითხავა და ასე შემდეგ, ხა რო აღარ ჩამოთვალოთ. როგორი არის ეკლესიის დამოკიდებულება? ყოველთვის კაცრი იყო. წარმოიდგინეთ, აი ის ადამიანს, ვინც ამ ოკულტურ ანთხოთ უნდა ვკითხავი, ესეც ხო ვკითხავობა, ხო ოკულტიზმის რაღაცა განყოფი განშტოება არის, ხო? აი ადამიანი, რომელიც ვკითხავთ, ან ამ ჩხიბებთ ამივიდოდა, ან ზოგადად ასეთ ადამიანს ეკლესია განუკუთვნებდა სასჯელს, რომელსაც მკვლელ ადამიანს განუკუთვნებს. ეს არის ძალიან დიდი ხნის უზიარებლობა. საერთოდ ეკლესიის სასჯელი ყოველთვის არის უზიარებლობა, ხო? ასეთ ადამიანს, ვინც მოკლედ აი მკითხავთ, ან ჩხიბებთ ამივიდოდა, ხო? და ეკლესია მოკლედ აი ამგვარ სასჯელს, მკვლელის ტოლ სასჯელს განუსაზღვრებდა. ძალიან ძიმე დანაშაული არის ხნის წინაშე. ეხლა ბევრი იწერება, ბევრი ითქმება ხოლმე ეკლესია სულ ხადაგებს, რომ არა, აი რას ეძებს ადამიანი თქვა, როცა მიდის სხვასთან, ხო? დღეს სავსე არის ხოლმე სამწუხაროდ აი რაიონებში თქვა, როდესაც ადამიანი თქვა სოფლებში ცხოვრობს. ძალიან ბევრი არის შემთხვევა თქვა, როდესაც ადამიანს უნდა რომ თქვა რაღაცა მოაგვაროს, იქ გაიქცევა ვიღაცა ჯადოს მოკეკეთებულთან და რაღაცა მკითხავთან, რომ სამწუხაროდ ჩვენს რეალობაში ცხდება და ამის ფაქტები ძალიან ბევრი არის ჩვენს გარშემოც და არადა შეიძლება რომ თქვა ელემენტარულ ღმერთი ჩააყიდო შენს აი თქვა საქმის ყუში, უბრალოდ შეესთხოვო ღმერთს რაღაცა პრობლემის მოგვარება და ღმერთი თავისაც ყველაფერი შერაგზას ხო, მაგრამ ერთი მომენტი არის, რომ ამ ღმერთი რომ შესკენ მოდრიკო, ამას პატარა თავდადება ჭირდება, საქმის ცხოვრების გამოსწორება ჭირდება, აღსარება ჭირდება, ზიარება ჭირდება, სინანული ჭირდება და ამის გზის გავლა ადამიანს არ უხარია ხოლმე. მაიც ერთ კიდე ერთ ნიუანს ჩაუღმავდები, ეხა მაგალითად ხახშირია ხოლმე, რომ თქვათ, აი თქვათ ჩვენი თანამოძმები არიან თქვათ, ხო? იგივე შემა ქართველები, რომ მართმადიდებელები არიან თქვათ, შემა ოჯახურ წრეში გიწევს მასთან ტრიალი, ხო? აი როგორი აი თქვათ მათი დღესასწაული არის თქვათ სიტყვაზე და რაღაც აღნიშნავ ხოლმე სხვადასხვა დღესასწაულს, მოგივე მუსულმანები, მოგივე მონოფიზიტები თქვათ. უნდა მიიღოს თუ არა მონაწილეობა, იქ შეუძლია თუ არა მართმადიდებელს მიიღოს, აი ეს იმიტომ რომ ხშირად გვიწევს ხოლმე. აი ამ ფაქტთან შეხვედრით, არამც აი მათი დღესასწაული ჩვენთვისაც, აი მივიდივა თქვათ დღესასწაულზე და აი მიმიპატიჟეს, რას დღესასწაულო თქვათ, მივიდივარ ვალოთ საჭმელა თუ აი თქვათ რაღაცა მათი დღესასწაულის აღსანიშნავად, ხო? როცა ჩვენის აღდგომა, როცა ჩვენი შობა არის, ყოველთვის ვილოცებით, რომ ამ შობის, ამ აღდგომის მადლი შეგვეწევს და ბუნებრივი ეკაც ხდება მსგავსი, რომ ისინი ფიქრობენ, რომ ილოცებია, რომ დღის მადლი შეეწიოს და ქრისტიანმა ქრისტიანს რა მადლი, რისი მადლი უნდა შეეწიოს. აი ამ შემთხვევაში ქრისტიანი კარგი იქნება, თუ თავს აირიდებს, თქვა, და აი ამგვარ მიპატიჟებს, თქვა, რაც დღესასწაულთან კავშირში არის, მათ დღესასწაულთან. კარგი, ჩვენ არ წავიდეთ, თქვა, და არ მივიღოთ მონაწილეობა, მაგრამ თუ კი ის გამოთქვამ სურვილს ჩვენ დღესასწაულში მონაწილეობა. არა, ის დიდი სიამო მოვიდეს. მოვიდეს, მაგრამ თუ შემი დღესასწაული, დღესასწაული მაშინ ესე ის არის ნიშნავს იმას, რომ ის იმ გზაზე დგას, რა გზაზეც მე მოუწოდებ, ჩემი ცხოვრები და გავდინარი, ხდებით? ანუ ეს ადამიანურ ურთიერთობას როგორც გითხარით, ეკლესია არ ეკლესიას აკრძალავს, არის წინააღმდეგება, მაგრამ როდესაც საქმე რიტუალში მონაწილეობას მიდგება, ხო, აი ეკლესიაში, ეკლესია კატეგორიულია. ილარიო ქართლი, მე ჩვენ ხომ წმინდანების ცხოვრებიდან ვიღეთ ხოლმე მაგალითებს და გამერ შემდგომში განმოზოგადებთ ხოლმე. ილარიო ქართლის ცხოვრებაში არის აი ყანჩაველი, ძალიან საოცარი ფაქტი. მოხდა ისე, რომ ერთხელ ბიზანტიის კონსტანტინოპოლის პატრიარქმა, ვინაიდან ის მას უწოდა კონსტანტინოპოლში ცხოვრება და რაღაც დათმობებზე წასულ ალბათ უწევდა ამ თურქეთის ფაშასთან, სულთანთან და რუსეთ-თურქეთის ომის დროს კონსტანტინოპოლის პატრიარქმა გამოსცა სპეციალური ბულა, რომ ყველა მონასტერში, ანუ ლოცვა, რომ ყველა მონასტერში, ათონის თის ყველა მონასტერში უნდა წაეკითხა ეს ლოცვა, სადაც ლოცვა მიდიოდა, რომ ამ თურქეთის სულთანს გაემარჯვა რუსეთის ხელისუფლებაზე და ილარიო ქართულმა ერთმეთმა დიაკონმა ეს წარმოთქვა. ილარიო ქართულმა ეს რო გაიგო, რომ თქვათ, მან ეს ლოცვა აღავლინა, ხო? აუკვე მონასტრის წევრებს უთხარობს, არ არის ქრისტიანული დამოკიდებულება, იმიტომ რომ შენ ლოცულობ მუსულმანის გამარჯვებას ქრისტიანზე, ხო? არა, პირიქით უნდა იყოს, შენ ქრისტიანობის გამარჯვებაზე უნდა ფიქრობდე და შემდგომში ამ მონასტრის წინამძღვარი უფრო შორს წავიდა და სხვა დიაკვას, რომ ვიღაცა პროტესტანტი, ანუ ანგლიკანი მოეხსენებინა ლოცვაში და ილარიო ქართულმა აუკრძალა, არა, შენ აღარ დიაკვნო და
ვიდაიდან არ დაუჯერეს, ვიდაიდან თქვენს რომ ეს მოხუცი ბერია, ჭუი და შეშლილი არ ილია, ზუსტად ესეთი სიტყვით მოიხსენდეს მოდასის წინ დაზღვარმა, იყოლას დასანახად რომ ეს შეშლილობა კი არა, ეს ღვთის შეურაცხყოფა იყო, ამგვარი მოხსენება, ამგვარი ლოცვა, ეს დიაკვანი ყოველას თვალწინ წინ სახურების დროს გარდაიცვალა და ყოლა მიხვდა რომ ეს იყო საჯელი ღვთისა, სწორედ აი ამგვარ არასწორო ქმედებაში, ანუ ღვთელ სახურებაში ამ არა მართმადიდებლის, ანუ და არა ქრისტიანის მოხსენიებისათვის. დიახ, ერთ წუთში იქნებ ავიტიოთ მომავიწურება ჩვენ დრო და არ გადავაცილოთ ლოცვას. წეღანო ახსენეთ საუბრის დასაწყისში ქორწინებას, როდესაც ეხება საკითხი, ვთქვათ, ჯულის კანონი. ხა, ეხლა ეკლესია პასუხს აგებს, ჯულის კანონი მოქმედებს, ანუ ეს სამართლის სფერო არის ვისთვის, ის ვინც ეკლესიის წევრი არის, ხო? ზოგადად ეკლესიის წევრი არის ყველა ადამიანი, ვინც კი ნათელი იყო, ანუ ემბაზისგან იშვათ ეკლესიის შულად გაიქცა, მაგრამ ერთია შულობა და მეორეა როგორ აღასრულებს ამ ოჯახის წევრობას, ანუ ამ ეკლესიის შულობას როგორ აღასრულებს. მაგრამ ეკლესია მაინც საბოლოო ჯამში პასუხს აგებს იმ ადამიანზე და ბრთხოვს ამ ჯულის კანონის მოქმედების არეალი არის ის ადამიანი, ვინც ეკლესიაში დადიან, ანუ ნებაყოფლობით მიიღეს ეს მართალი აღსარებლობა, ანუ სარწმუნოება. ეკლესია ეუბნება, რომ თქვა, თუ შენ ისე როგორც პავლე მოციქული, რომ თუ შენ ქრისტიანი გახდი, მას შემდეგ რაც შენ სხვა დაქორწინებული იყავი, სხვა თქვა აღსარებელზე და ეს ქორწინება არ დაარღვიო, იმიტომ რომ შენმა სწორმა სარწმუნოებამ ეს ადამიანი მოიყვანო საბოლოო ჯამში ქრისტიანობაში, მაგრამ ქრისტიანობამდე, მაგრამ თუ შენ მართმადიდებელი გავ ნაბიჯს, რომ თქვა, სხვა აღსარებულ ადამიანს, აღსარებულის ადამიანს წაყვე, ეკლესია კატეგორია არა, ეს ქორწინება არ შეიძლება. კეთილი. მადლობა. мама, ჩვენ გვისაუბრია, რომ мама ირაკლი არის აჭარიდან და თქვენ ყველაზე მეტად გეკნებათ გამოცდილი სხვა კონფესიების წარმომადგენლებთან ურთიერთობა. უღრმესი მადლობა, мама, შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს. დიდი დიღმის წმინდა 100,000 მოწამის ტაძრის მღვდელი ირაკლი დუმბაძე საუბრობდა ჩვენთან.